ბიჭო, შემთხვევითი მოსქენი რა, ერთი წაურტყი და წამოვიდა, მე რა ვიცოდი რომ წამოვიდა და. აი რა წამოვიდა ეგ მეგობრო. მეგობრებო, მაგარი მუსტანგი ავაგდეთ 3800 დოლარად. ესეთი მანქანაა. ეს არის საოცრება, რომელიც 100 წელში ერთხელ ხდება. როგორც წინა მუსტანგი, ესეც წამოვიდა მაგარ ფასში. არც ჯერ უფრო მაგარი მანქანაა. Congratulations! კაროჩე, ბოლო 100 დოლარი ინდა შეც აიწყებ და 26 სექტემბერი, დილის 8 საათი, ჩამოგვივიდა მუსტანგი. ახლა პირველად უნდა ვნახო დღის შუქზე ჩემი მანქანა. ოპა. Ela pode comer nó da boca, que piranha barata quer dar então. ჩამოვიდა თუ არა, დავაჭირეთ, დაიხოქა და ეგრევე წავედით რობოტზე. და შემდგომ ვნახავთ რაც მოხდა. ესე გამოიყურება ჩვენი მუსტანგი. დავშალეთ. მთლიანად დღებო მეგობრებო. აქ სპოილერი დადგება. ვაწყობ მოკლედ, სტოპები დაუყენე, სარკები დაუყენე, აბიუკები დაუყენე. ხვალე ავაწყობ ბამპერს, ფარებს. ხო და ასე მოკლედ და კონკრეტულად მორჩა ჩვენი პროექტი, დავამზადეთ, დარჩა მხოლოდ პოლირება ამ მანქანაზე. ახლა იქნება ლამაზი კადრები მუსიკით, როგორც ჩვენ გვიყვარს. დაათვალიერეთ, შემდგომ შეაფასეთ კომენტარებში როგორი გამოვიდა. ასევე დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა წინ გველოდება ძალიან მაგარი პროექტი. I'm the motherfucking trooper, a super duper. I'm not a blooper, I hope a punk bitch show up on the scoper, the weapon. So keep stepping, that's why I'm keeping a padded room, and I make the bass go boom. Dick suckers, they think they smuckers, but better duck the chrome to the dome. When I roam, 'cause I'm the killer, the cop killer. I'm the gorilla, a nigga. I got the gat and I'm about to. წინ გველოდება ძალიან მაგარი პროექტი. ეს არის BMW 46. Maniac, kick back, smoking a fat sack of chicken while I'm kicking this shit. That's what I'm doing. I'm also looking for the joint.